პირველი ნეკროპოლისტი საქართველოში და საინფორმაციო ბაზა, სადაც ცნობილი ადამიანების საფლავების შესახებ მონაცემები გროვდება. რატომ დაინტერესდა პროფესიით ეკონომისტი სამარხების ძიებით და რამდენი საფლავის ანოტაციის და ფოტოს შეგროვება შეძლო 2 წლის განმავლობაში? ვნახოთ სიუჟეტი. იულია ფაილოძე იყო პირველი ქართველი შორეული ნაოსნობის შტურმანი, მეორე მსოფლიო ომის მონაწილე, მონაწილეობდა იაპონიაში დესანტის გადასხმის ოპერაციაში როგორც კაპიტნის თანაშემწე. ქვეყნის ისტორიაში პირველი მეზღვაური ქალის საფლავი, ქვეყნის ისტორიაში პირველმა ნეკროპოლისტმა ხანგრძლივი ძებნის შემდეგ აღმოაჩინა. პაატაროშიძემ შორეული ნაოსნობის შტურმანის ამბავი წიგნით გაიგო. მეორე მსოფლიო ომში მონაწილე იულია ფაილოძის ისტორია მისთვის იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ რამდენიმე დღეში სამარხის ადგილსამყოფელის შესახებ ინფორმაციის შეგროვება დაიწყო. მეზღვაური ქალის წინაპრების მონაყოლმა კი აქ მოიყვანა. ამ ქალბატონის შესახებ არის დაწერილი წიგნი, ზღვა და ოთხი ქალიშვილი, ალექსანდრე ჩაიძის წიგნი არის. ასევე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში თავის დროზე გამოცემული არის, ამშვენებდა მისი ფოტო ჟურნალის ყდას გაზეთებს ავსტრალიაში, იმიტომ რომ ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ამერიკის ნავსადგურში საბჭოთა გემი შედიოდა და მასზე შტურმანი იყო ქალბატონი, ისიც ახალგაზრდა, ისიც ქართველი. აი საფლავი არის, ბათუმის უნივერსიტეტის რექტორი იყო ვლადიმერ ქემხაძე იყო, ეს ორგზის რექტორი იყო სათავეშეს, ეს არის აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ეს იყო ბათუმის კომისარი იყო ბათუმისა. ბევრისთვის ალბათ ამ ადამიანების საფლავების ადგილსამყოფელი აქამდე უცნობი იყო. ნეკროპოლისტი მათ და არამხოლოდ მათ ისტორიებს 2 წლის განმავლობაში სოციალური ქსელებისა და ინტერნეტის საშუალებით აგროვებდა. პოეტები, მწერლები, ხელოვანები, საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. მის ობიექტივში ყველა ის გამორჩეული ადამიანის საფლავი მოხვდა, რომლებიც რეგიონის და არამხოლოდ რეგიონის ისტორიას ქმნიდნენ. ძიება ნეკროპოლისტისთვის რთული, მაგრამ სასიამოვნო პროცესია. თუ პიროვნება პანთეონის ტერიტორიაზე არის დასაფლავებული და მაშინ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ იქ რაღაცა ნახავ, მაგრამ არის ისეთი ღვაწმოსილი პიროვნებები, რომლებიც ჩვეულებრივ სასაფლაოზე განისვენებენ და მაშინ საკმაოდ რთული არის ძებნა, ნუ შეიძლება მიახლოებითი ადგილი იცოდე, ის ადგილი არ აღმოჩნდეს, სწორედ და ნუ ყოფილა შემთხვევა, როდესაც 2-3 თვე მიძებნია რომელიმე პიროვნების საფლავი. ობიექტივიდან კადრები ახლა უკვე სოციალურ ქსელში ინაცვლებს. კარგ ქართველთა საფლავები. პაატაროშიძე მოპოვებულ მასალებს საზოგადოებას ფეისბუქის მეშვეობით აცნობს. ნეკროპოლისტმა ამ მიზნით 1500-მდე აქტივობა განახორციელა. გვერდით დაინტერესებულთა რიცხვი დიდია, რადგან მსგავსი ინფორმაციის მიღება ინტერნეტ სივრცეში ფაქტობრივად შეუძლებელია. სწორედ ამ მიზეზით დაიწყო პროფესიით ეკონომისტმა ეს საქმიანობა, რომელიც უკვე ხობად ექცა. ადამიანის შესახებ საფლავი ძალიან ბევრი ინფორმაციას იძლევა და რა ვიცი, ნებისმიერ კულტურაში თუ რელიგიაში თუ საზოგადოებაში ეს არის ყველაზე წმინდა ადგილი, რომელიც რჩება ადამიანს და ვფიქრობთ, რომ ამ საქმით, რასაც მევაკეთებ, ვცდილობ ხელი შეუწყო იგივე პოპულარიზაციას. პაატაროშიძე ქართველ ცნობილ ადამიანთა საფლავებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეძებს. ხშირ შემთხვევაში მისი საქმიანობა მივიწყებული საფლავების აღმოჩენას ცდება. კულტურა ძალიან დაბალია საფლავის მოვლისა. რეგიონებში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ცნობილი ადამიანების საფლავი შეიძლება ვნახოთ, რომელიც პრაქტიკულად მოვლელია. თუ არ არის გადაღებისათვის ვთქვათ შესაბამისი პირობა შექმნილი, რაღაც წარმოიდგინე, ვთქვათ ჩასული ხარ ვთქვათ რომელიმე სხვა რეგიონში და უკან უნდა დაბრუნდე და ნუ საფლავი ხდება გაუწვენდელი, ნუ მე ვწმენდ ხშირ შემთხვევაში. ნეკროპოლისტი სამომავლოდ თემატური გამოფენის მოწყობასაც გეგმავს.